გამოვარდი. ანუ ჩავერთ ლაივში და გამოვარდი, რატომღაც არ ვიცი რატომ. მოკლედ ვიწყებთ თავიდან. შემდეგი კადრი. დუბლი. მეორე დუბლი. ოკეი. გამარჯობა. ჩემო კარგებო. ჩემო საყვარელო ადამიანებო. ხო, გამოვარდი, ანუ თავიდან ვიწყებ რა, რაღაცა დაემართა და წავშალე ეს ლაივი. ესე იგი, დღეს გვაქვს ჩართვა, რომელიც გუშინ გავაკეთე ანონსი, ხო? ეს არის, ესე იგი, ლაივი კითხვებზე პასუხი. ამიტომ გელოდებით და გაამზადეთ თქვენი კითხვები, ყველაფერი აბსოლუტურად რაც გაქვთ, მინდა რომ არა მარტო უბრალოდ კითხები და მე ამაზე უკავშირი ჩემი, არამედ ერთმანეთთან წავიდეს საუბარი, ხო? იმიტომ რომ ერთი არის რომ კითხვაზე პასუხი გასცე, თუმცა წერილობითი კითხვა არ მოიცავს ყველაფერს. შესაძლებელია საკითხი არ იყოს კარგად ამოწურულად მოტანილი ჩემამდე და მეც შესაბამისად პასუხი რომ გაგცეთ, შეიძლება სხვა რამეს გავცე პასუხი და არა პირადად თქვენ რა კითხვაც გექნება და ამიტომ თქვენი უკავშირი კარგია. ასევე შეიძლება მე გამიჩნდეს თქვენ და მიკითხვა და მოკლედ შემომიერთდით. ეხლა მოდით. ძალიან მიხარია, რომ როგორც იქნა ლაივი შეხვედრა გვაქვს ჩვენ. ესე იგი, დიდი ხანია, რომ პასტა დავკარგე. დიდი ხანია, რომ არ მქონია ლაივი, ხო? და ძალიან მომენატრა და ძალიან მომწონს ხოლმე. ძალიან სიამოვნებას ვიღებ, როდესაც ერთმანეთის მიმართ შეგვიძლია რომ გავცვალოთ ჩვენი საუბრები, ასე ვთქვათ, და ერთმანეთს ვესაუბროთ. გამარჯობა ყველას. გამარჯობა კი ნამდვილად ყველას მივესალმებით ყველას. როგორ ხართ? როგორ გძნობთ თავს? აბა მომწერეთ, გამზადეთ კითხვები. შეგიძლიათ უკვე მომწეროთ, დამისვათ კითხვები. რამდენი კითხვაც იქნება, როგორც ისე გაგრძელდება ჩვენი შეხვედრა. მოკლედ რა, რამდენიმე კითხვა მეც მაქვს, რომელიც მომწერეს პირადში, ხო? ამიტომ ამასაც გავცემ პასუხს და იმ უფრო ძირითად თემას შევეხები, რაც ადამიანებს ჭირდებათ ხოლმე და მისმენენ ძალიან ხშირად. უხასიათობა ნიცა გწერს, უხასიათობა როგორ დავამარცხოთ და დეპრესია უმიზეზოდ. ნიცა, დეპრესია გაქვს უმიზეზოდ? ფიქრობ რომ მიზეზის გარეშე არის? აბა დააკვირდი შენ ცხოვრებას, საკმარისად აკეთებ იმას რაც გინდა, იმას რაც მოგწონს, ან შენი ცხოვრება დატვირთულია შთაბეჭდილებებით და სიხალისით თუ გინდ და სიამოვნებით. თუ ამ ყველაფრით არ არის დატვირთული, ხო, დეპრესია რა არის? ცუდი ფიქრები, უარყოფითი ფიქრები, მუდმივად, ყოველდღე, ყოველ წუთს, ყოველ წამს. ანუ არ გამოდიხარ ცუდი ფიქრებიდან, ხო? თუ კი გამოდიხარ მთელი დღის მანძილზე ნიცა ცუდი ფიქრებიდან და კარგ ხასიათზეც დგები ხოლმე, ეს ნიშნავს, რომ დეპრესია არ არის ისეთი. ეს უკვე არის დეპრესიული მდგომარეობა, რომელიც ჩნდება და მიდის. ესეც ძალიან ცუდია, კი ბატონო, მაგრამ აბა დაფიქრდი და მომწერე, ხო? უხასიათობა ერთია, დეპრესია კიდევ მეორეა. ძალიან საყვარელი გოგო ხარ, მადლობა. იმდენი ვილაპარაკე დღეს, იმდენი მარათონი გვქონდა და თუ იყავით მარათონზე თქვენ, არ ვიცი, ხო? ძალიან საინტერესო. სტრესის მოხსნის საუკეთესო საშუალება. ხო, ერთი წუთი არ გამექცეს.
რიტა, იცი რა ჯობია, რომ მომწეროთ ხოლმე კონკრეტული პასუხები, ანუ კითხები თქვენი ცხოვრებიდან. გასაგებია, რომ შეიძლება არ გინდათ, რომ ხალხმა დაინახოს, წაიკითხოს, მაგრამ დამერწმუნეთ, ყველას თავისი თავი აინტერესებს, სხვა ადამიანი ნაკლებად აინტერესებს, ამიტომ ყველა თავის თავზეა კონცენტრირებული, ხო? ეს ეს ჯობია. ესე იგი, სტრესი რა არის? სტრესი არის ნებისმიერი რამე, სიჩქარე, თუ გინდ მე რო ჩქარობ, ხო? გავრბივარ სამსახურში და ჩემ თავსებნები დროზე, დროზე დაგაგვიანდება, ამ დროსაც მე სტრესში ვარ. ხო? ამიტომ აი რა კონკრეტულად. საერთოდ სტრესი ეს არის რა ნახე, დაძაბულობა ხდება სხეულში. ხო? და აი ამ ყოველ სტრეს იმახსოვრებს სხეული, აი რაღაც ადგილები იჭიმება და ხდება დაჭიმულობა სხეულში და დროთა განმავლობაში თუ ძალიან ბევრი სტრესი გაგრძელდება, გრძელდება ეს სტრესი წლების განმავლობაში, ხო, მთელი სხეული ხდება დაძაბული, შეკუმშული და მოდუნება აღარ შეუძლია ადამიანს, ხო, აი მოშვება და მოდუნება. ეხლა ამ შემთხვევაში შეიძლება ვიმუშაოთ სხეულის მოდუნებაზე, რომ აი სხეული მოდუნდეს, რელაქსაცია გქონდეს და ეს უშველი საკითხს. თუმცა უფრო უკეთესი არის, ნახეთ რა, ის კონკრეტული თემა იქნას აღმოჩენილი, რის გამოც შენ სტრესში ხარ და მას დაეკარგოს მნიშვნელოვნება. სტრესში რატო ხარ? იმიტომ რომ ღელავ რაღაცის გამო, ემოციებით ხარ განწყობილი რაღაცის გამო, რომ ეს რატომ ან რაღაც ესეთი, ხო? დატვირთული გაქვს რაღაცა საკითხი, ძალიან მნიშვნელოვნად მიგაჩნია. დაუკარგო მნიშვნელოვნება. ოკეი, ნუ რა ვქნა, ხო? ხდება ესე. ანუ მიიღოთ ის რაც არის. აი მაგალითად ცხოვრობ სადღაც და არ მომწონს, აკრობ ცხოვრობ და ვინ ადამიანებთანაც ერთად ცხოვრობ, მე არ მომწონს. და სტრესში ვარ, ვიცაბები, სულ ნერვებზე ვარ, გამწარებული ვარ, გაღიზიანებული ვარ. ამ შემთხვევაში ნახე, მე რო ვამშვიდო ჩემი გონება, ვაწყნა რომ მოვალ სახში, მაინც გამწარებული ვხდები. ამ შემთხვევაში უნდა დაფიქრდე, რომ ეხლა მე შემიძლია ამის გაკეთება, ამის განეიტრალება, შემიძლია რომ წავიდე სახლიდან სადმე ვიცხოვრო ამ წამს. მე ხო ეს მოცემულობა მაქვს. არა უშავს რა, იყვნონ ეს ადამიანები ძალიან კარგია. ხო შეიძლება საერთოდ გარეთ მეცხოვრა, ან ვაფშე მარტო სული ყოფილიყავი. ოკეი, ადამიანები არიან, ვისთანაც ცხოვრობ და ძალიან კარგია. ანუ სხვა კუთხით შეხედო იმას, რაც სტრესში გაგდებს, მაგრამ ჯერ უნდა ის მიხვდეთ სტრესში რა გაგდებს. ბევრი სირთულე მაქვს ცხოვრებაში, მაგრამ ხან ხდება, რომ ლამაზ არ გრძელდება, ხდება, რომ ლამაზ არ გრძელდება, მაგრამ მაინც მასე ვარ ლამაზ, ანუ ვერ გავიგე. თემა რა არისო? ანუ თემა არ გვაქვს, არის კითხვებზე პასუხი და შეგიძლია შენი კითხვა მომწერო და გავცემ პასუხს. ანა ყოველთვის როცა გადავწყვეტ, რომ აღარაფერზე მომიშალო ნერვები და ბენიერი ვიყო, რაღაცნაირად ეს მხოლოდ მაქსიმუმ ერთი კვირა გრძელდება. ესე იგი, დამეკარგა. ხო, მე რაღაც სანერვიულ უნდა გამოჩდეს ხოლმე, ამის გამო რაღაცნაირად დავშინდი თითქოს ბენიერის მაშინა, იმიტომ რომ ეგრე რამე სანერვიულ არ შემხვდეს. მაიკო, საყვარელო, მესმის რას იძახი? ეხლა უყურებ. სანერვიულო არ შემხვდეს და არაფერი, სულ ბედნიერი ვიყო, გასხივოსნებული ბუდა, ხო? ეს არის შეუძლებელი. ცხოვრება არის ისეთი, რომ ყოველთვის არის ემოციები, აღმასვლა, დაღმასვლა, აღმასვლა, დაღმასვლა, ხო? ეხლა ყურე, კი ბატონო, ძალიან კარგია, რომ ბედნიერი ვარ, შესანიშნავად ვარ, მაგრამ ხდება ხოლმე, რომ რაღაცა გაგვაბრაზებს. ოკეი? შენი დამოკიდებულება არის, რომ არა, მე აი სულ ერთ დონეზე, აი ესე ხაზივით მუდმივად ერთი განწყობა მქონდეს. ეს არ არის, ესეთი არ არის ჩვენი ცხოვრება. ეს გოგს მოცემულობა. ანუ უნდა მიიღოთ რა, რა იცი, აი რა ცხოვრება წარი, აი ეს ხდება, ესეთი სხეულები გვაქვს, ესეთი სამყაროა, სამყაროში ესეთი კანონები არსებობს, ხო?
და ასე შემდეგ. ეს არის რეალობა, ეს არის როგორი რაღაც, იცი რომ რამდენიც გვინდა ჩვენ ფეხები ვაფართხალოთ, ხო, არ მოუკვდე და კვდება ადამიანი და ფეხები აფართხავს, რომ არ მოუკვდე. ეს არის სრული უაზრობა არის რა, უბრალოდ სიტყვით რომ დაახასიათო. ამიტომ ჩვენი ცხოვრება, აი დედამიწაზე რომ ცხოვრობთ, ხო, არის ესეთი, რომ ყოველთვის, რადგან გვაქვს ბრაზის ემოცია, ხო, რადგან გვაქვს გაბრაზება, განრისხება, არ ვიცი, სხვა სასოწარკვეთა თუ გინდა, ასე შემდეგ, ესე იგი, ეს ემოციები საჭიროა. ამიტომ, როდესაც ესე იგი, განიცდი ცუდ ემოციას, ეხლა შენ რა უნდა გააკეთო? პირველ რიგში უნდა შეხედო, რომ კარგადაც ვიქნები და ცუდადაც ვიქნები. აქ მთავარი რა არის, იცი? მოიცა სახელი, ნახო, მაიკო, რომ როდესაც იქნები ცუდად, ეს ცუდად ყოფნა არ გაგრძელდეს წლები და საუკუნეები, ხო? ზოგ საკითხს ჭირდება, რომ მხოლოდ 2 საათი იყო რაღაცა ცუდად ყოფნა, ცუდად, ცუდ ემოციებში. ზოგ საკითხს შეიძლება 9 საათი იყო ცუდ განწყობაზე. ზოგჯერ შესაძლებელია 2 დღე იყო. თუმცა მეტი ხანი არ უნდა გაგრძელდეს შენი ემოციები. ანუ აქ ეს უნდა ისწავლო, კი, გაბრაზდი, ცუდად გახდი, მოიწყინე, რაღაცა იმედი გაგისრულდა, სასოწარკვეთილი წარკვეთილება იგრძენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქ უნდა გააკეთო რა, ხო? შენი თავი გამოიყვანო ამ მდგომარეობიდან. ეხლა უყურე, შენ როდესაც ცუდად გახდები და ამ დროს ამბობ, რომ აი მე ცუდად რატომ გავხდი, ხო? ეს რა ცუდი რაღაცა, ნახე, ორმაგს ამატებ, ანუ სასოწარკვეთა იმის გამო, რომ ცუდ ემოციებში წახვედი. ეს ხომ კიდევ გაგრძელდება. შენ უნდა შეხვდე, როგორც კი ცუდა თავარ და ნუ ოკეი, ცხოვრება ეგეთი არაუშავს გამოვალ. ანუ აი ესეთი განწყობით. შეგიძლიათ მითხრათ ღრმა მედიტაციას როგორ მივახწიო? რას გულისხმობ ღრმა მედიტაციაში? ნიკა. მედიტაცია ეს არის, ნახეთ, ძალიან ისეთი სიტყვებით რო ვთქვათ, ჩემმა მასწავლებელმა. ესე იგი, მადიტა სიტყვებია, ხო? მიიღო და დაინახო ის, რაც არის და არ დაინახო ის, რაც არ არის. ანუ მედიტაცია ეს არის რეალობაში დაბრუნება ფაქტიურად. როგორ შეიძლება ამას ღრმა დავარქვათ? თუ შენ გულისხმობ, რომ ტრანსი, ხო, ეს უკვე სხვა რამეა. ღრმა ტრანსი როგორ მივახციო და ასე შემდეგ, ხო? ეს არის სხვა რამ. რაც შეეხება მედიტაციას, ხო, როგორი რაღაცაა, იცი? ამ დროს შენ თიშავ გონებას, ნუ გონებას ვერ გათიშავ, მაგრამ ხდები უბრალოდ დამკვირვებელი. შენი ფიქრები, რომლებიც მოდის და მიდის, ხო? ეს ფიქრები შენზე აბსოლუტურად არ ახდენს, ანუ ამ ფიქრებს არ მიყვები, არ აიგივებ თავს ამ ფიქრებთან, ხო? და ხდება რა, რომ ერთიანდები რა სამყაროსთან. ამიტომ დამიკონკრეტე, რას გულისხმობ მედიტაციაში. თუ გულისხმობ ესეთ რაღაცას, რომ აი ენერგიების მიღება და აი ესეთი ტიპის მედიტაციები რომ არის ხოლმე, ხო, რომ მიიღე ენერგიები, სამყაროს ენერგიები, რაღაცა ციის, მიწის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ამ მომენტში როგორ უნდა განიცა, ანუ როგორ კონცენტრირდე, ხო? მთავარი არის კონცენტრირება აი იმ მედიტაციაზე, რასაც აკეთებ, აი ამ ტიპის მედიტაციაზე, ხო? კონცენტრირება იმ სიტყვებზე, რასაც ისმენ მაგალითად, ხო? რომ აი როგორ შემოდის შენში ენერგიები და აი ყველა, აი ამაზე მოახდინო ძალიან ღრმა კონცენტრაცია. რა შეიძლება გავაკეთო მაშინ, როცა ირგვლივ ყველა რაღაცას ელის შენგან? შენ კი ამან დაგღალა. როდესაც სხვა ადამიანები ელიან შენგან რაღაცას, ეს მათი პრობლემა არის. ეს შენი პრობლემა არ არის, სოფო. სოფიო, ამიტომ, ნუ ვიღებ ცხვების
პრობლემებს ჩვენ, ხო? დაუტოვე ეს მათ, დაეელოდონ, ხო? ეს შენი საქმე არ არის. შენი პრობლემა არ არის. ხვდები? შენი პრობლემა იცი რა არის? რომ რატომ მადარდებს რომ ისინი ელიან ჩემგან რაღაცას? იქნებ მინდა რომ ელოდნონ, ხო? იქნებ ეს მაძლევს რაღაცას. ფსიქოლოგთან საუბრის შიშიც კი მაქვს, თითქოს ქვეცნობიერის კარებს ცოტათი ვაღებ და ეს უზარმაზარშის მგვრის მეშინია იქ რას ვნახავ. ზოგადად გაგიჟების ფობია მაქვს სერიოზული. თაკო, ქვეცნობიერს აქვს დაცვის მექანიზმები. რას ნიშნავს ეს? ისეთ რაღაცას არ ამოგიტანს ცნობიერებაში, რისთვისაც მზად არ ხარ. შენი ნერვული სისტემა, რისთვისაც მზად არ არის, ამას არ ამოგიტანს ცნობიერებაში. ამას გაუმკლავდება შენი ქვეცნობიერი, ამიტომ ამის ნუგეშინია. თუ რა თქმა უნდა ვიღაცა, არ ვიცი, ფსიქოლოგი იქნება თუ ვინ იქნება, ამას შენ არ ამოგიტანს ძალადობრივი მეთოდით, ხო? შენს ფსიქიკას ამის დაცვის მექანიზმი ეს გააჩნია რა. გაგიჟების ფობია. ოკეი, ესე იგი, გაგიჟება, გიჟები თუ გინახია, როგორები არიან, თითქმის არ არსებობს შანსი, რომ ჩვეულებრივი ადამიანი მივიდეს სიგიჟემდე, ხო? აი ეგ მიჭირს ხოლმე ზუსტად, ვიცი რაც არის სტრესის მიზეზი, რაზეც ვნერვიულობ, მაგრამ მიჭირს ძალიან მოიცადე გატარება. პირიქით, მე ვხვდები ხოლმე კიდეც რა უმნიშვნელო რამის გამო დავინგრიე ნერვები, მაგრამ მე მაინც იგივე მემართება. და თუნა, აი ეს არის ზუსტად, ნახე, აქ რა არის, ცი ჩვევაში გაქვს უკვე საქციელი. ჩვევას როგორ უნდა ვებრძოლოთ? ანუ ეს უკვე ჩვევა, შენ გაცნობიერებული გაქვს, რომ ესე არ გინდა რომ იყოს, ხო? გავნათდით. ესე არ გინდა იყოს, მაგრამ ნახე, როდესაც სტრესში აღმოჩდები, გავიწყდება. აქ შენი ვარჯიში იცი რა უნდა იყოს, რომ გაიხსენო. აი სტრესში რო ხარ, როცა გააგიჟდები, როცა აფექტში შეხვალ და ასე შემდეგ, გაიხსენო ხოლმე, გახსენება არის. აი ამ მდგომარეობას დაუკავშირდე ხოლმე და გაიხსენო. ხვდები? არ გამ, ანუ და თუნა ავარჯიშე რა, რომ როდესაც რაღაცა სანერვიულო შეგხვდება, ხო? ნახე, გაიხსენო ხოლმე. უფრო დროზე, სანამ დაგეძინება, სანამ გაითიშება შენი ცნობიერება და შეხვალ ემოციებში, ხო? გაიხსენე ამ დროს, რომ რაზე ნერვიულობ ეხლა მე, ხო? რამეს შეუცვლი ეხლა, რაზეც ნერვიულობ? შემიძლია შეცვლა? თუ შემიძლია გავაკეთო. თუ არ შემიძლია, რას? არ გამიმართლა ერთხელ პირად ურთიერთობაში. მოიცა. ცდილობდი მეორედ, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო აირია ურთიერთობა და უკვე მიჭირ სერიოზული სახის მიცემა. არ გამართა ერთხელ პირად ურთიერთობაში. ცდილობდი მეორედ, მაგრამ რაღაც მიზეზების გამო აირია ურთიერთობა. სიყვარულის მიუხედავად გადავწყვიტე, რომ ამ ადამიანთან მქონდეს კარგი ადამიანური ურთიერთობა. შინაგან გრძნობ, რომ მიჭირს ალი. რადგან სწორად ვიქცევი ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, თუ თავს ტანჯავ, ბრძოლობ, რომ ამ ადამიანთან სულ გაურკვეველ მდგომარეობაში ვარ. მადლობა. რას ნიშნავს გადაწყვიტე, გქონდეს კარგი ადამიანური ურთიერთობა? აი ეს ირინა, ეს დამი კონკრეტე, არ ვიცი ამაში რას გულისხმობ. თუ გულისხმობ იმას, რომ მოდი ვიმეგობროთ, ანუ არც წახვიდე და არც ჩემთან იყო, ხო, აი ნახევარ ქათამა, ღობიდან არც გადახვიდე და არც უკან გადმოხვიდე და ღობეზე ვიჯდე, ხო? არც ეს გავაკეთო და არც ის. თუ ამას გულისხმობ, ეს როგორი მდგომარეობაა, იცი რომ შუაში ხარ გაჩხერილი. ნახე, აი რაღაცის მუდმივად გადაწყვეტაში ხარ, ხო? საკითხი ღიად გაქვს დატოვებული.
ამიტომ ყოველთვის ეს შენ ენერგიას წაიღებს, ეს შენ ემოციებს წაიღებს. ამ შემთხვევაში არის ვარიანტი, ან უნდა გადაწყვიტო და შენს გულს მოусმინო, ხო? ან უბრალოდ შეიძლება მზად არ ხარ და შენ თავს მისცე დრო, როდესაც გახდები მზად, რომ რაღაცა გადაწყვიტო. ანუ ძალადობითაც ნუ დაადგები იარაღით შენ თავს, რომ დროზე ხარ რაღაცა აირჩიე. თუ ჯერ ვერ ირჩევს, დაე ნუ ირჩევს. მადლობა, ძალიან საყვარელი ხარო. მადლობა თქვენ. ოკეი. მეგობრებო, თუ გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ გააზიაროთ ლაივი. ადამიანი რომ ხვდება და უარყოფით ინფორმაციას გადმომცემს ყოველ ჯერზე, როგორ თავი. ხო. ამ შემთხვევაში შეგიძლია პირდაპირი გზას მიმართო მაიარ და უთხრა, რომ იცი რა არის, მოდი არ მინდა უარყოფით ეს საუბარი, მაგრამ ეს გააკეთო როგორ იცი, რომ ისე, რომ მან ისიც ხო ამას განზრახა რაკეთებს, ხო, რაღაცა თავისი მიზეზები აქვს, ამიტომ ეტყვი, რომ კარგი, მოდი არ გვინდა ამაზე საუბარი, რაღაცა კარგზე ვისაუბროთ. ან გაჩერებ, რომ აი წავედი ხა მე ჩქარება არ მცალია, ხო? ან რაღაცას მოიფიქრებ, რომ აი კარგად და კულტურულად გააკეთო ამ ყველაფრის, გააჩერო ეს ყველაფერი. ეხლა უყურე, როდესაც ეკითხები ადამიანს, რომ როგორ ხარ, ის ქცემს პასუხს, რომ იცი რა, ცუდად ვარ, ძალიან ცუდად ვარ, ეს მაწუხებს, ეს. მაგრამ თუ შენ ამის მოსმენა არ გინდა, მაშინ არც დაუსვა კითხვა როგორ ხარ. და მეორე მხრივ ვიტყვი, რომ ძალიან ჩაჭიდებულები ვართ ხოლმე აღზის გამო ამ კულტურას და რაღაცას და რაღაცას, ხო? არაფერი არ არის იმაში ცუდი, რომ თუ რაღაცა არ მოგწონს ადამიანი, რითიც ტვირთავს, უბრალოდ დაემშვიდობო, ოპ, არ მინდა, გააჩერო, შეწყვიტო ამის კეთება რა. თვითონ არ შეწყვიტავს, ეს შენ უნდა გააკეთო, შენი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ შენ არ გინდა ამის მოსმენა. მას ხომ არ უნდა, შენ არ გინდა, შენს გარდა ამას ვერავინ ვერ გააკეთებს. დიახ, ვგულისხმობ ენერგიებს, ჩაკრების გახსნას. ამ მედიტაცია, ხო? ესე იგი, ნიკა, მედიტაციებს თუ გულისხმობ, ჩაკრების გასახსნელ მედიტაციებს და რაღაცებს და რაღაცებს, ოკეი. ანუ კონცენტრაცია უნდა მოახდინო აი იმ პროცესზე, რასაც აკეთებ, ანუ 100%-იანად ჩაერთო იმ რაღაცაში. თუ რაღაცა ეს მედიტაცია შენთან არ მოვიდა, აი ვერ შეძელი კონცენტრირება, ვერ შეძელი, შეგიძლია ეს არ გააკეთო, სხვა მედიტაცია აიღო. ან მეორე მომენტია, სწორი დროში არჩიო, ხო? ისეთი დრო ნუ იქნება, როცა აჟიტირებული ხარ, რაღაცა ემოციებით სავსე, ჰოპ, ჰოპ, იქ წავიდე. ან სწორი დროში, არც დაღლილი და დაქანც უნდა განადგურებული. სწორი დროში არჩიო, რომ კონცენტრირება შეგეძლოს რა. უძლიერესი და უსაყვარლესი ანა ზანდა, როგორ ახარ? არ მინდა საყვარელო ვინმე რამეს ელოდებოდეს ჩემგან. ჩემგან, ხო? ამაზე მოიცადე, ოკეი. ამაზე ბევრი მიფიქრია, უბრალოდ ძალიან გვიან ვისწავლე ვარ ეს თქმა და ამის მოსმენა არ უნდა. რა შეიძლება მოвахერხო? რა თქმა უნდა არ ენდომებათ ამის მოსმენა, სოფიო. ანუ ადამიანებს არასდროს არ მოსწონთ, რომ იცვლები. რადგან ისინი ისეც გიცნობენ, როგორიც ხარ, მოცემულობა ხარ, ხო? როგორც შენ გიჭირს ცვლილებებთან შეგუება, კომფორტი ზონის დარღვევა, ხო? არას თქმა, როგორც შენ გაგიჭირდა, იმათაც უჭირთ, რომ შენი აი ეს ცირა არა, ეს არ მიიღონ. ეს მათთვისაც დისკომფორტია. ხო, ამიტომ ესეც მათი პრობლემა არის და ეს მათ უნდა გადალახონ და ისწავლონ ამის მიღება. ჩვენ როგორც არასწავლას არას თქმას ვწავლობთ, ისე არას მიღება უნდა ვისწავლოთ. ვიღაცა რომ არა გვითხრას, ეს არაფერია, პრობლემა ამაში არ არის. ამიტომ ესეც მათი საკითხია. რადგან
ესე იგი ოჯახის წევრები არიან ალბათ, ხო, ვისაც არასეუბნები. თუ კი შენ ფიქრობ, რომ არ გინდა რაღაც გარკვეული, ხო? უთხარი არა. არ ვიცი. ეს არის შენი გადასაწყვეტი. საბოლოოდ საკუთარი ემოციებით დავიღალე. ნატია. აა, так. ესე იგი, ქალი და ემოციები. ქალისთვის ემოციები, ქალი არის ემოციური, გრძნობიერი არსება, ნატია. ეს არის ჩვენი, ხო? ამიტომ ყველანაირი ემოციის მიღება, გატარება შეგვიძლია ჩვენ რეალურად, ნამდვილად შეგვიძლია, ხო? ეს გრძნობები, ეს ემოციები ჩვენია. ამიტომ გადაჭარბებული გამომხატველობა ზედმეტი ნახენათია, აი ზედმეტად რაღაცების მინიჭება ემოციებისთვის დამღლელია მართლა, ამ გამოგეცლება ყველაფერი ენერგია, ხო, დაიცლები. თუმცა აი ეს ემოციები რაც ნამდვილად გემართება, ანუ დაკვირვება მოახდინე, ნამდვილად რა ემოცია ემართება ჩემს ხეულს, რა გრძნობა ემართება, ხო? თუ რაღაცა მე ისა ვარ, ისტერიული ტიპი ვარ და ყველაფერზე რაღაცა სკანდალებს მართავ, ხო? ესეც რაღაცა, იცი რა, როგორი რაღაცა შეიძლება იყოს, რომ რაღაცას ვიღებ ამით, ხო? აი, რაღაცა მოგება, რაღაცა სარგებელი მაქვს. ამიტომ არ ვიცი, აი, რას გულისხმობ. გამარჯობა, იცით რა მაინტერესებს? არის თუ არა იმის საშველი გონებიდან ამოშალოს დეპრესია და აღარ, მეცა, აღარ მახსენდებოდეს, დამავიწყდეს. ორი კვირა კვდები გამივლის, ისევ მეწება. არის თუ არა ასეთი საშუალება, რომ ამოვშალო გონებიდან. რუსა, გონებიდან როგორ უნდა ამოშალო? ამნეზიას ხო არ დაიმართება რა? უბრალოდ აქ რა უნდა მოხდეს, იცი, ემოციური მუხტი, ენერგია უნდა დაეკარგოს ამას. ორ კვირაში რომ გამოკეთდები, მერე ცუდასები გამოკეთდები, ცუდად ხდები, ანუ რა ხდება, იცი, აქ რო ბოლომდე გამოკეთება არ ხდება, დროებითი გამოკეთება ხდება. ხვდები? ამიტომ ეს ბოლომდე უნდა იყოს გამოტანილი. აბსოლუტურად ეს დეპრესია უნდა დაკარგოს ყველანაირი ენერგია. მეორე არის კიდევ, რომ რა სარგებელი მაქვს მე აი ამ ქრონიკული დეპრესიით. იმდენად მეგობრებო, ვისაც მოგწონთ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, შეგიძლიათ გააზიაროთ ვიდეო. გავცვალოთ ენერგიები, ურთიერთგაცვლა გავაკეთოთ. იმდენად დავიღალე და მანადგურებს დეპრესია, ეხლა ისე ვარ, სიცოცხლე აღარ მინდა, რომ არ ვიტანჯორითი ვუშველო თავს. რუსამ, ანუ ესეთია დეპრესია, ხო? აღარ გინდა სიცოცხლე, არაფერი აღარ გინდა, ეს არის ერთგვარი, აი, სიკვდილის ასოციაცია, ხვდები, რომ აი არაფერი აღარ მინდა, აზრი არ აქვს არაფერს, ხო? აი რა ვქნა, სად წავიდე? ამ დროს რუსა, ცოტა ხანი მიეცი შენ თავს უფლება, რომ იყო დეპრესიაში. თუ შენ არ ჩავარდები პანიკებში, თუ შენ არ ჩავარდები მოუთმენლობა არ დაგეწყება, ხო? თუ შენ თავს მიცემო, ხო, აი, რაც იქნება, იქნება, ანუ მირცემ ჩემ თავს, ოკეი, აი ხა დეპრესიაში ვარ. შემდეგ რა ხდება, იცი, აი თითქოს განადგურება, სიკვდილი ხდება ერთგვარი და მერე ადამიანი დეპრესიის დროს, დეპრესია ძალიან ბევრი რაღაცა, ძალიან მნიშვნელოვანი პლუსი აქვს, ხო? მერე ხდება ადამიანის თავიდან დაბადება. და ნელ-ნელა იწყება, რომ ჩდება ინტერესი, ჩდება სურვილები და იბადები. და ძველი რაც იყო, ყველაფერს კლავ, ანუ დეპრესია რას ნიშნავს? ყველაფერი მოკვდება ძველი და დაიბადები ახალი. და ძალიან დიდი გამოცდილებით სავსე, აი უძლიერესი გამოცდილება გექნება შენ თუ ამ დეპრესიიდან მართლა დაიბადები, როგორც ჭუპრი და როგორც ფენიქსი, ხო? ამიტომ რუსა უბრალოდ
მი თავი არით ანჯო ფიქრებით რატომ ანუ რატომ საერთოდ არ დასვათ ეს კითხვა ხო რატომ არის ისეთი რაღაცა რაზეც პასუხი არ არსებლაი რაც სამყარო არსებობს რატომ პასუხი ჟღერს და დამთავრებული ეს კითხვის ნიშანი არის დასმული და მორჩა ამიტომ თავი არით ანჯო აი ამ რატომ თქმით ხო უბრალოდ არის, აი როგორც სამყარო რომ ესეთი არის დღე და ღამე რომ გვაქვს, ხო, რატომ გვაქვს დღე და რატომ გვაქვს ღამე? ანუ იგივეა რომ ეს დავსვათ. რატომ შემემთხვა, რაცუდად ვარ, რა არის ეს, ხო? არა, არ დასვაკითხები. უბრალოდ იყავი. და უყურე ნელ-ნელა შეგიძლია რა გაკეთო, ანუ ფსიქოლოგთან თუ მიხვალ იქნება ძალიან კარგი, მაგრამ თუ ეს ვერ მოახერხე, შეგიძლია დაიწყო ფიზიკური აქტივობებით. ნელ-ნელა, ანუ ჰაერზე გადი, თუ გინდა რომ ნამდვილად გამოხვიდე ამ მდგომარეობიდან. 7-ად იყავი შინაგანად, კონცეს დეპრესია, მაგრამ 7-ად იყავი და დაიწყე გარეთ ჰაერზე სიარული, მარტო სიარული. ხო, ნელ-ნელა შეგიძლია სირბილი დაიწყო. ანუ რაღაცა ფიზიკური აქტივობა გააკეთე. დეპრესია ნიშნავს, რომ ესე იგი ენერგია არა აქვს რა ადამიანს და შენ ენერგია გჭირდება. ენერგია ძალიან დაბალ დონეზე დაგივიდა და აი გაუქმებული, ამიტომ არ გინდა არაფერი, ამიტომ არა გაქვს სიცოცხლის ხარისი. სიცოცხლე რომ მინდოდეს, ენერგია უნდა მქონდეს, მაგრამ თუ არ მაქვს ენერგია, არ მინდა. ხო? სიბრაზეც კი არ შემიძლია. დეპრესია რას ნიშნავს? სიბრაზეც კი არ შემიძლია ხშირ შემთხვევაში, ხო? არაფერი, აი უსუსური, საწყალი მე, ჩემი თავი მეწოდება. დეპრესია, ჩემი თავი მეწოდება. ეს არის დეპრესია. ამიტომ თუ დეპრესია გაქვს, შენი თავი გეცოდება. ესე გამოდის. ამიტომ ფიზიკური აქტივობა. და იცი რა გააკეთე კიდევ? დაიწყე ადამიანებთან ურთიერთობა. ირგული ვინც გეყოლება, ეს დაიქნება ძმა, იქნება მეგობარი, იქნება, არ ვიცი, აი ვიღაცა გამვლელი იქნება. ვინც გინდა, ბაბუა იქნება, ბებია იქნება, მეზობელი იქნება, თუ ვინ იქნება. მიდი და ადამიანებს დაუწყე საუბარი. ელაპარაკე რა, აი გულწრფელად ესაუბრე შენი გრძნობების შესახებ. როგორ ხარ? ეხლა როგორ განწყობაზე ხარ? კი არ მოიტყურო, ფარა რა კარგად ხარ? არა, აი ჩვეულებრივად ელაპარაკე მათ. და კავშირი დამყარე შენიანებთან, შენაირებთან, ხო? ადამიანები ჩვენ ყველანი ერთი სახეობა ვართ, ხო? ძალიან დაკავშირებულები ვართ ერთმანეთთან, მიუხედავად იმისა, რომ უცხოებად თვლით ერთმანეთს და გამარჯობას არ ვიძახით. ჩვენ ერთმანეთთან დაკავშირებული ხალხი ვართ, ამიტომ კავშირს როდესაც დაიჭერს, იანვარში ცხოვრება არ არის, ურთიერთობებია. მეტი არაფერი არ არის. Ну მიიზნები გეგმები სამუშაო ის ეს 1000 რამე 1000 რამე მაგრამ უყურე თავარი ანუ ეს არის მხოლოდ ურთიერთობები ამიტომ ურთიერთობებს თუ დაიწყებ ნელ-ნელა მოვა ყველაფერი თვითშეფასების ამაღლებაზე რას მირჩევ თვითშეფასების ამაღლება ანუ რას გულისხმობ თვით შეფასებაში, მოდი ეს მითხარი, ხო? ფიქრობ, რომ შენი თავი არ მოგწონს, ფიქრობ, რომ რაღაც საკმაოდ კომპეტენტური არ ხარ, ფიქრობ, რომ რაღაცა კარგად არ გამოგდის, თუ საკმარისად კარგი არ ხარ თუ რა. ხო? ეხლა მესიჯებს ვერ ვნახულობ, მესიჯებს მწერენ ჩემს გვერდზე და აქ და მიწერეთ, კითხვა თუ გაქვთ, იმიტომ რომ მესიჯებს ვერ ვნახავ ფიზიკურად. ხო, რომ დაამთავრებ, მე ვნახავ ლაივის დროს, ვერ ვნახულობ. საკუთარი თავის სიყვარული არ გაქვს, თუ აი რა. თუ რაღაცა სამსახურში ფიქრობ, რომ არ ხარ შესაძფერისი კადრი, რას გულისხმობ, კარგი? ყველაფერმა უნდა გააკეთოს თავისი წრე. მოიცა, თავს მიეცი იმის უფლება, რომ გამოცადოს ყველა ის გზნობა, რომელსაც გაძლევს. დეპრესია რომ შეიცან საკუთარი თავი და შეძლ თავისუფლება დროს მიეცი დრო. ნათია. მადლობა. ინტერნეტი გამეთიშა ჩემ კითხვაზე უპასუხე თუ არა ვერ გავიგე. კი, ყველა კითხვაზე უპასუხე ირინა, მოიცა შენი კითხვა რომელი იყო? ნახო, ნახო, ნახო. სად არის? ვეღარ ნახულობ. ანუ მე გადაახვიე ირინა, აბარავქნათ.
უპასუხე ყველა კითხვაზე, რაც შემხვდა, უარილევა კითხვები, არილევა. გამარჯობა ანი, როგორ ამიმახო თვითშობა? ო, აი, კიდე თვითშობაზე ვაინტერესებთ ხალხს. ესე იგი საინტერესო თემა. ესე იგი, რას გულისხმობთ თვითშეფასებაში? თქვენთვის რა არის თვითშეფასება? დამიწერეთ, ვინც ეს კითხვა დამწერა. მე მეწყება პანიკა. რა პანიკა? პანიკურ შეტევაზე ამბობ. ინდო ამას ღრმა მუშაობა სჭირდება. გაიხარე ანა, როგორი დადებითი პიროვნება ხარ. მადლობა მარიამ, სულ სიამოვნებს შენი მოსმენა. მადლობა, რო ვერ გავდივარ, ვერ გადიხარ თუ როგორ ვერ გადიხარ, ანუ სუსტად გაქვს ხეული და რომ გახვიდე დავარდები, თუ განწყობა გაქვს ისეთი რომ არ ქსიამოვნებს. რა თქმა უნდა, განწყობა გექნება რომ არ ქსიამოვნებს, ხო? აქ ვერ გავდივარ კი აღარ არის, არ გავდივარ. რამდენი თქვენ თავზე იტყვით რომ ვერ ვაკეთებ რაღაცას, ეს არის რომ თქვენ თავს აკნინებთ, ხო? არ შემიძლია, არ შემიძლია, არა, თქვი რომ ვერა, ვერ შემიძლია, თქვი რომ არა, არ ვაკეთებ, არ მინდა. ხვდები? ვერ გავდივარ. აი, ნელ-ნელი ცოტა ნაბიჯებით დაიწყე, ნუ იქვე გადი, საუბარი დაიწყე, ხო? აი, რაღაცა ესეთები დაიწყე და თუ მარტო ვერ გაუმკლავდები და თუ არც ეს შეგიძლია და არც ის და არც ის, მაშინ მოდი ჩემთან კონსულტაციებზე ან სხვა ფსიქოლოგთან. რა ვქნათ? ძალიან რთულია ჯოჯოხეთური შეგრძნება, აღარ შემიძლია ცხოვრებაში. ძალიან მიშლის ხელს, დიდი მადლობა, გაიხარე. ხო, მესმის რასაც ამბობ ნამდვილად, იმიტომ რომ დეპრესია მეც მაქვს გამოცდილი, ჩემო კარგო, მაგრამ როგორც ხედავთ, ეხლა ძალიან ცოცხალი ვარ, ბედნიერი ვარ, თავიდან დაბადებული ვარ და ძალიან კარგად გძნობ თავს. და ეს გამოცდილება არის ის გამოცდილება, რასაც არაფერში არ გავცვლი არასოდეს. თუ დაგეხმარება ეს რუსა, ძალიან მოხარული ვიქნები. ნინო, ჩემო ლამაზო და ნიჭიერო, ჩემო კარგო და ჩემო საყვარელო, როგორ ახარ? შიზოფრენიაზე მეც მაინტერესებს ისე. ო, შიზოფრენიაზე აქ ვერ ვისაუბრებთ ნამდვილად, ხო? ეს უკვე ერთგვარი გადახრა კლინიკურ შიზოფრენიაზე, თუ გადავალთ, ხო? ჩვენი განხილვის თემა არ არის დღეს, ვერ ვისაუბრებთ ამაზე ნამდვილად. თუმცა, ანუ უყურეთ, შიზოფრენია გახლეჩა არის ეს ადამიანის. ანუ ნახეთ, ჩვენ ხო ისედაც მუდმივად სულ გახლეჩილები ვართ და დახლეჩილები, ერთიანი პიროვნება არა ვართ. ესეც გვინდა და თან არ გვინდა, ისიც გვინდა და ესეც, ისიც ესეც, და ჩვენი პიროვნება არის გახლეჩილი მუდმივად ამ დუალურ სამყაროში, ხო? თან არ გვინდა, თან გვინდა, თან მინდა გავთხოვდე, თან არ მინდა, თან რაღაცა გარეთ მინდა გასვლა, თან არ მინდა, თან მომწონს ეს კაცი, თან არ მომწონს, ხო? ნახე რა არის? თან მუშაობა მინდა, თან არ მინდა. ეს სულ გახლეჩვებია. შიზოფრენიის დროს ხდება ისეთი გახლეჩვა, რომ ეს ორი მხარე საერთოდ ერთმანეთს არ იცნობს და არ გონიათ, რომ საერთოდ ერთმანეთთან კავშირი არ აქვთ, ხო? და ისეც ჩვენ ესე გვემართება და რაღაც ნაწილობრივ შიზოფრენიული ნიშნები გვაქვს. ეს ძალიან ცუდია. მისი მეორე დაპირისპირო ნახე სინამდვილეში რას უნდა მივახციოთ, იცით? ერთიანობას. აი, ერთიანი პიროვნება ნახე, იცის რა უნდა ადამიანმა. დაკავშირებულია თავის ცენტრთან, ხო? მას აქვს საყრდენი, რომ იცი რა გინდა, შენ გაქვს საყრდენი, იმიტომ რომ აი ყოველთვის იცი რა გინდა და სად მიდიხარ და რა ხდება, ხო? აი, რაღაცაში ხარ დარწმუნებული და საყრდენი შეგზნება გაქვს და მთლიანი ხარ. შენ იცი რომ აი ამას რომ ვაკეთებ, ნამდვილად ვაკეთებ და იქ არ გაქვს ეჭვი და გაორება, ხო? და აი ამის მიღწევა არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? ხან ისა რუსეთიც გვინდა და ამერიკაც და თან გვინდა რუსეთი და თან არ გვინდა. თან საბჭოთა კავშირი გვინდა და თან არ გვინდა, ხო?
რაღაც დონეზე საქართველოს გახლეჩილია, ხო, იმიტომ რომ თან ვერ ემშვიდობა თავის წარსულს და რაღაცებს. თან ესეც უნდა. და ამიტომ არის აი ესეთ პოზიციაში ეხლა რაც არის. შესაძლებელია თავის გამარჯობა, შესაძლებელია პანიკური შეტევებისგან თავის დაღწევა. ანა, რა თქმა უნდა, შესაძლებელია და ამაზე ვმუშაობ მე და საკმაოდ წარმატებულად. ფსიქოლოგთან უნდა მეხვიდეს ჯობს. შესაძლებელია შენ თვითონაც გამოხვიდი ამ მდგომარეობიდან, მე ამას ნამდვილად არ გამოურიცხავ, ხო? თუ კი ყურე რას ეცადე, რომ შვიდად შეხვდე აი ამ შენ პანიკურ, აი ცოტა ისე ჟღერს, მაგრამ პანიკურ შეტევას შეხვდი მშვიდად, რომ მე ვიცი ეხლა რაც მჭირს, ოკეი? ანუ პანიკური შეტევა მაქვს, ხო? შიშის მდგომარეობა მაქვს ეხლა და ვიცი რომ ეს მაქვს. ეხლა ამ დროს რა ხდება ხოლმე? ისი რატომ აი მე რა მემართება, რა ხდება, რატომ? ეს არ გეხმარებათ. ანა, იცოდე. არ გეხმარება რატომ მე რატო დამემართა, რა მჭირს, ვაიმე, ღმერთო ჩემო, ხო რაღაცა რაღაც მოვლენილი ეშმაკი ჩამისახდა. არა, ეს უბრალოდ შიშის მდგომარეობა არის, ხო? რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს ჭირს, იმიტომ რომ არ ვიცი, უამრავია ძალიან ბევრი, საკმაოდ ბევრი ადამიანი მაკითხავს ამაზე და ძალიან ბევრი მწერს აი ამაზე. მასშტაბურად დაიწყო უკვე, არ ვიცი, ეს პანიკური აშლილობები და აქ უფრო ფართოდ რო გითხრათ, რა, ყოველას თავისი მიზეზები აქვს, თავისი რაღაცები აქვს, მაგრამ ფაქტია ის, რომ ცხოვრება არა გაქვს ისეთი, როგორიც გინდა, ხო? ეს არის ცხოვრების შიში. რეალურად რო ვერ ვიცხოვრებ და ესეთი ცხოვრება, არ ვიცი, სიკვდილის ტოლფასია. აი ესე არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში. აა, პანიკო შემ დამე აგოროფობია, მარტო ვერ ვრჩები და ვერ დავდივარ, დამოუკიდებლად კონტროლი. ხან შემილია, ხან არა. მეერე მეგონა დავძლია ცოტა ხნის წინ, მაგრამ თავიდან დამეწყო. ახასიათებ პანიკურ აღშილობას. კი, რა თქმა უნდა, ეს არის, ანუ დაგიტოვა არ არის ეს. ზუსტად ერთად არის რა, ეს ნიშნავს, რომ ისევ ანუ პანიკები შეიძლება ესენი აღარა გაქვს, ხო? უცებ, მაგრამ შიშის მდგომარეობა აქვს ხეულს, პანიკური აშლილობა არ ხდება, ნახეთ. უბრალოდ რაღაც ის შეგეშინდა, ოკეი, შეგეშინდა და ნუ გაგიარა, ხო? თუგინ არ რეალური იყოს, მაგრამ პანიკური აშლილობის, შიშის მდგომარეობის, შფოთვითი აშლილობის დროს რა ხდება, ნახეთ. სხეული დგება შიშის მდგომარეობაში. ანუ მუდმივად შეშინებულია სხეული. მოხდა ისეთი რაღაცა, რომ სხეულმა დაიმახსოვრა ეს შიში ტვინმა და სულ მუდმივად ეშინია, რაღაცა ემუქრება მას, რაღაცა საფრთხე გარეთ გასვლა იქნება ეს. მნიშვნელობა არ აქვს რა საფრთხე იქნება ამ შემთხვევაში, რა ფობია გაგიჩნდება, ხო? აგროფობია გაგიჩნდება, ამან შეიძლება შეიცვალოს ფორმა და რაღაცა სხვა ფობია გახდეს. ანუ აქ ფობიებს რის შიშებს მნიშვნელობა აღარ აქვს, ხვდები? შიში არის უბრალოდ სხეულში და ამას ჭირდება გამოტანა გარეთ. ვერ დავდივარ კი ანა, როცა კარებთან მივალ მუხლე მეკეტება და მაცახცახებს. ეს შეიძლება ნიშნავდეს, რომ შენს შიშის მდგომარეობა გაქვს ჩემო კარგო. რა არის შიზოფრენია? ვისაუბრეთ. შეიძლება წლების ურთიერთობის შემდეგ მეგობრებად დარჩენა, როცა მეორე ადამიანი უცბად იცვლება და არც აღიერებს ამ ცვლილებას, ან არც წინ მიდის, არც უკან, არის ასე ცხოვრებას თვითონ მიყავს. ეს შენ გემართება ირინა თუ სხვას? თუ სხვას ემართება ეს, უყურეთ, სხვა ადამიანები დატოვეთ თავიანთ პრობლემებში. თქვენ რომ ღელავთ ის ესე რატო იქცევა, ის ამ ეს რატო სჭირს, მას ეს რატო სჭირს, მან ეს რატომ მითხრა, მან ის რატომ იფიქრა, ჩვენ აქ ვართ, აქ არაფერი არ შეგვიძლია. ეს მათი ცხოვრება, მათი პრობლემებია. ნუ ზიდავთ ამ პრობლემებს. თუ არ გთხოვენ ეს ადამიანები დახმარებას და ფსიქოლოგი არ ხარ და კოუჩი, ან შენი ახლობელი არ არის და გთხოვს, რომ დამეხმარე, ამ შემთხვევაში დაეხმარები.
სხვა რომ შენი ფიქრო რომ ეს რაღაცა ცუდად გამოიყურება და ხო არ დავეხმარო, ხო? არ ვიცი. მან გარკვეული გამოცდილება უნდა გაიაროს, მან გაკვეთილი უნდა გაიაროს, აი სადაც ეხლა არის, ხო, და უშუალოდ უნდა მიიღოს გაკვეთილი. შენ თუ მიხვალ და აი იქიდან ამოგლიჯავ როგორც თალგამს და გამოიყვან იმ დაბრკოლებიდან, შესაძლებელი ნახეთ რა ხდება აქ. შეიძლება მან გაკვეთილი ვერ მიიღო და გავიდეს დრო და იგივე პრობლემაში ჩავარდეს. დრო ვერ ისწავლა ვერაფერი, შენ ამოიყვანე უშრომელად და ყველგვარი გამოცდილების გარეშე. ამიტომ ყოველთვის აქ პასუხისგებლობის აღებების მომენტი ხდება. მე გადავარჩინო სხვა, მე გავუკეთო ძალით სიკეთე ადამიანს, თუ მას არ უნდა ძალით სიკეთესაც ვერ გავუკეთებ. ინგა სიტყვები, რომელიც ძალიან მიყვარს. და წლების შემდეგ მეგობრებად დარჩენა, არ ვიცი თუ შენ გინდა რომ მეგობრად დარჩეს და მეგობრად აღიქვავ, თუ მას უნდა რომ მეგობრად დარჩეს და მეგობრად აღიქვავს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა შეიძლება, მაგრამ თუ ერთ მხარეს უნდა და მეორეს არ უნდა, არ გამოვა, ხო? რიგ შემთხვევაში, როდესაც წყვილი იყო ერთად, ისინი მეგობრებად ვერ რჩებიან და ეს არის, არ ვიცი, ალბათ გამონაკლისი არის და დიდი სიცრუეა და უბრალოდ რაღაცების თამაშია, რომ მეგობრებად დავრჩეთ. ამ ბოლო დროს პანიკური ემოციები მემართება, ანუ პატარა რამაზეც კი ზედმეტად მიხარია. მიხარია წყლის ბრაზდები და მეშინია, როგორ მოვიპოვო სიმშვიდე. ტიკო, სიმშვიდე არის საერთოდ ითვლება, რომ სიხარული ხოა, ბედნიერება ხოა, სიყვარულის ენერგიებში ხოა და აი ამათზე ზემოთა ენერგია, ზემოთა დონე არის სიმშვიდე. ანუ ყველაზე მაღალი დონე არის, რომელსაც შეიძლება ადამიანმა მიაღწიოს. სრული სიმშვიდე, ანუ მუდმივად მთელი დღე, მთელი ცხოვრება, მთელი წამი სიმშვიდეში ვიყო, ეს მე ეჭვება, თუ მართლა გასხივოსნებას არ აწვევი. რაც შეეხება პატარა რამეზეც, რომ ბრაზდები გიხარია, ძალიან კარგია, კიდევ გავმეორებ, ნახე, თიკო, ქალი ხარ, შენ ემოციები გაქვს, შენ გრძნობიერი ხარ, ვაუ, რა მაგარია, ხო? ქალი დაინახავს სურათს ყვავილს, რა მაგარია, როგორი ლამაზია. გინახიათ მამაკაცი, რომ აუ, რა მაგარი რაღაც. არა, ხო? ეს არის ქალის და ეს ძალიან კარგია. უბრალოდ თუ გაბრაზდები რაღაცაზე, გამოხატე ეს სიბრაზე, ხო? ეს კითხვაც იყო და მივაბავ ახლა თქვენ კითხვას, ხო, ეს პირადში მომწერეს, რომ უყურე ვიდეო მქონდა ჩაწერილი, რომ აი ემოციები საუბრობდი უბრალოდ ქალზე და ემოციებთან დაკავშირებით და გრძნობებზე. ანუ ვამბობდი, რომ ეს ემოციები რაც გემართებათ, ხო, შემოუშვით სხეულში და გაატარეთ, ანუ სხეულში გაატარეთ, ხო? გამოეხმაურება თიკო შენს კითხვას. რას ნიშნავს, ნახე, გაგიჩნდა ემოცია, მიიღე ეს ემოცია, გაატარე სხეულში, ანუ გაბრაზდი შენ ამაზე და გამოხატე ეს ბრაზი და გაივლის. ხვდები და გაატარე. მაგრამ ეს გამოხატვა არ იგულისხმობ მაინდამაინც სხვა ადამიანს დავატეხოთ თავზე, ხო, ქარცეცხლი. არა, სადმე გადი შენთვის ოთახში, ხო, და გამოხატე ეს ემოცია, ხო, არ ვიცი, იყვირე, დახატე, იტირე, გამოიტირე, რაც გინდა ისქენი, ხო? ანუ მთავარია, რომ გამოვიდეს ეს ემოცია, რა არის, ენერგია, ბრაზი რა არის, ენერგია, ხო? შემოდის ბრაზი, აი მთელი ტანში შემოდის უდეს ენერგია, გაწითლდები და სისხლი აწვება სხეულს, ხო? აი ძალიან დიდი ენერგია ბრაზი. და ამ ენერგიას გამოსვლა უნდა, თუ არ გამოიტანე და განგრევს, ხო? ემოციები აუცილებლად უნდა გამოიტანოთ, ემოციების ენერგიები გარეთ რაღაცა სახით.
ფობია ქუჩაში ვერ გავდივარ მარტო. კი ბატონო, ეს არის შფოთვითი მდგომარეობა. ხდება ხოლმე თუ ხშირად არის ადამიანი სახლში, თუ გარეთ არ დადის, თუ არაკეთებს რაღაცეებს, დაკავებული არ არის თავის ცხოვრებით. 18 წელია, აი უყურე, 18 წელია მაკა და არ გინდა რომ იფიქრო ამ ყველაფრის მოგვარებაზე. აბა დაფიქრდი. ხო ხედავ რომ ვერ უმკლავდები. მარტო დაიხმარებინ მე. მე მქონდა შიში მანქანაზე, მარტო ვერ ვჯდებოდი და დავდიოდი ფსიქოლოგთან და მეხმარა და ახლა შედარებით უკეთ ვარ, მართლაც და მანქანაშიც დავდივარ. ფსიქოლოგის დახმარება გჭირდებათ მეგობრებო და აუცილებლად განიკურნებით. კი, გიორგი, მადლობა ძალიან დიდი, ნამდვილად. აი, ძალიან კარგია რომ დაწერე, ხო? მაგალითი, აი, აგერ არის თუ ჩემი არ ვიჯერათ. ამიტომ უნდა დაიხმაროთ ვინმე. ფსიქოლოგის სამუშაო რა არის? დახმარება მეორე ადამიანის. რომ ის მეორე ადამიანი რესურსები მოუძებნოს. თავისი რაც აქვს და რესურსულ მდგომარეობაში ჩააყენოს. ხო? ყველას აქვს რესურსი. უბრალოდ არ იყენებ. ძალიან დიდი მადლობა პანიკურმა შეტევებმა, მეც გამიჩინა აგორაფობია. გარეთ ვერ დავდიოდი, მაშინ უნდა პანიკური შეტევა რო არ დამართო და მაგრამ ეხლა გარეთ გასვლა სიარული მსიამოვნებს. სახში ყოფნა ზუდად მხდის, შეიცვალა. მე მგონი ესე ჯობია, არა ანა? ოკეი, ეს სახლი რამდენად გიყვარს, სადაც ბრუნდები. ანა. ძალიან საყვარელი გოგო ხარ, მსიამოვნებ შენი მოსმა, დადებითი ენერგიით მავსებ. მაგარი, მაგარია. მოგესალმები, ანა, შესაძლებელია. თუ არაპასუხისგებლობის შეძენა შესაძლებელი ამ საკითხზე მუშაობა, მადლობა. პასუხისმგებლობა რასთან დაკავშირებით? შენ ცხოვრებაზე პასუხისმგებლობა შენ უნდა აიღო, შენს ემოციებზე, შენს ბავშვებზე, სანამ ისინი გახდებიან სრულწლოვნები, შენს სამსახურზე, შენს საქმეებზე აუცილებლად უნდა აიღო პასუხისმგებლობა და თუ კიდევ დამატებით პასუხისმგებლობას გულისხმობ, კიდევ არის რაღაცა საკითხი, ანუ რა რისი პასუხისმგებლობა გინდა რომ აიღო? ეშინიათ ხოლმე ხალხს პასუხისმგებლობის აღების არ უნდათ უბრალოდ, იმიტომ რომ ეს უკვე თავისუფლებას გაკარგვინებს, ხო, რაღაცა გაგებით და ლილის უნდა და დამიწერე რისი რა გინდა რომ აიღო. მოგესალმებით, რაც შეეხება ყვილის მეგობრებად არ დარჩენა, ჩემის აზრით ეს ქართული მენტალიტეტია. არა თიკო, ანუ უყურე, შესაძლებელია რა თქმა უნდა დარჩნენ, მაგრამ რიგ შემთხვევაში ის ღუზები ცოცხლდება. ხო, არ ვიცი, აი ნახე თიკო, შენ გაქვს გამოცდილება ამის? ხართ მეგობრები? როდესაც ადამიანები ერთად ცხოვრობდნენ, ისინი დაკავშირებულები იყვნენ ერთმანეთთან, მათ ერთგვარი ღუზები ქონდათ, რომელიც ერთმანეთს რაღაცებს აკავშირებდათ, ხვდები? და ეხლა როდესაც იმეგობრებენ, მათ რაღაცა სიტუაციები გაახსენებთ იმ ყველაფერს, ხო? აი რაღაცა სხვანაირად შეიძლება მოხდეს. რა თქმა უნდა შესაძლებელია, თუმცა შირ შემთხვევაში არ ხდება ხოლმე. აქ უკვე წყვილსაც გააჩნია რა როგორი წყვილი იყო. გამარჯობა, ის რა მაინტერესებს? როდესაც თვლი რომ 18% მიზანს მივაღწია, იმედები მიცრუდება და რატომღაც მიფიქრე რომ რაღაც ბლოკავს. წარმატებით ხო ამ შემთხვევაში სამსახურს ეხება საქმე. რა შეგიძლიათ მითხრათ ამის შესახებ? ანუ სანამ, ესე იგი, თითქმის მიაღწია 99% მიაღწია მიზანს და აი ბოლო წუთზე ხარ, აი და მიგიღეს სამსახურში, დაგირეკეს რომ მიგიღეთ და შენ ამბობ უარს, გიცრუდება გული? ანუ ამას გულისხმობ? და თუ ამას გულისხმობ, ასევე დაფიქრდი, ხო, ის სამსახურე ყინულიანი წყალი არ უნდა დამელია?
ის სამსახური რები, ხო? რამდენად გინდა, რამდენად მოგწონს. და ასევე რა ზედაფიქრდი მირზა, ნახე, როდესაც იწყებ მიზნის მიღწევას, ხო? რამდენად ემოციურად ხარ ჩართული ამ საკითხში და უყურე, რამდენად ლაპარაკობ, საუბრობ ამის შესახებ, რომ აი ხა მე ეს უნდა გავაკეთო და ასე შემდეგ, ხო? აი მოდი ამ ემზე მიპასუხე. ანა, როგორ მომენატრა შენთან საუბარი? თეონა, ჩემო კარგო, როგორ ახარ? მეც ძალიან მომენატრა, მინდა გითხრა. გამარჯობა, როგორ დავძლიო მარტო დარჩენი შიში და სადმე მარტო ყოფნის წასვლის. ნანი, ეს შიშის მდგომარეობა არის. ამაზე ვიდეოები მაქვს ცალკე ჩაწერილი. ეს ძალიან დიდი თემა. ამას ჭირდება ფსიქოლოგის დახმარება. შენ თვითონ რომ შეგძლებოდა, უკვე ამას დაძლევდი, თუმცა არ გამოურიცხავდა ყოფილა შემთხვევები, როდესაც თვითონ დაუძლევი ადამიანს ეს შიში, ამიტომ შესაძლებელია ეს გააკეთო, თუმცა სჯობს რომ არ გაწელო 18 წელი და 20 და არ ვიცი რამდენი წელი ეგრე იმყოფება ხოლმე ზოგი ადამიანი, რადგან ვერ წყვიტავს რა გააკეთოს, ამიტომ არ გაიყვანო დრო. სულ რაღაც მткиვა მაწყობს. კი ბატონო, კი ბატონო, ესეც მაგისი არის და ვერ გამიგია რა მჭირს და რა მაწყობს. სულ შფოთვაში ვარ. ნანი, შფოთვით შიშის მდგომარეობას აქვს ეს, რომ რაღაცები ткиვა გაწყობს. ეს, ანუ რატო აღარ დასვა? ეს არის შიშის მდგომარეობა. ყველაფერი მაგის არის. სოხჩელა, არაფერი არ მткиვა, საერთოდ არაფერი, მაგრამ ცუდად გრძნობ თავს. იმდენად რომ გულის წასვლის შეგრძნება მაქვს, მხოლოდ შეგრძნება. შიშის მდგომარეობა ესეც. ანი ქური აშლილობა, ცუდად გავხდები, ხო? მეშინია. უღრმესი მადლობა. ამ ემოციებით ოჯახის წევრებს ვაშინებ ხოლმე, რადგან ადრე გაწონასწორებული ვიყავი. რამდენი წლის ხარ, თიკო? და ნერვი არ გაქვსო აღნიშნავდნენ. ახლა რომ არ გამოვხატო, მოუკვდები, მგონია. თქვენი სიტყვებით დავრწმუნდი, რომ კარგ მდგომარეობაში ვარ და შიშმაც გამიარა. ხო, უბრალოდ შენი ემოციები თლად ხა სხვა ადამიანებს ნუ შეაწუხებ, ხო? თუ ხვდები, რომ მათ აწუხებ, შენთვის გადი, შენთვის გააკეთე. ანუ ხა ბრაზი, ეს ბრაზი ხო შენ გეკუთვნის? ჩვენ კი ვფიქრობთ, რომ გაუბრაზდი და ეს მე მაგას გაუბრაზდი და საშინელი ვიღაცა არის, ხო? და დავატეხო თავზე ქარიშხალი, მაგრამ ეს ბრაზი მე მეკუთვნის. მე გადავწყვიტე, რომ გაუბრაზებულიყავი. ამიტომ ეს ადამიანი არაფერ შუაში არ არის და გაანებე თავი და შენთვის გამოხატე ეს ბრაზი. და ეს აღტაცება, ეს ყველაფერი, ეს ყველაფერი, ნუ ოკეი, არ ვიცი. რა დოზით არის, როგორ არის, ხო? ერთია შენ მიწერ სიტყვებს, ხო? მაგრამ მეორე არის რეალობა, რაც ხდება. ამიტომ მე ვერ ხედავ შენ, მე თვალებში არ გიყურებ, თიკო. და არ ვიცი შენი სიტყვების უკან კიდევ რა დგას, ხო? შეიძლება სხვანაირად ხდება და აი რაღაცა სხვა რაღაცას კითხულობ. ამიტომ აი ესეც გაითვალისწინე, კარგი? ძალიან საყვარელი ხარ, გაიხარიანა. გისმენ ყოველთვის სამწუხაროდ ვერ მოვაღაციე თქვენამდე. ოკეი, არ აღჩავს როცა იქნება დრო მოაღწევ. მოგესალმები, ნინო. მოგესალმები. 34 წლის ვარ. ხო. აქ შეიძლება რომ პირადული შეკითხვები დაგისვა. ტიკო, ოჯახის წევრები არ იყო სახლში, მეზობელთან გავარდი. რატომ გავარდი? დამეკარგა ინდო. მოდი მომწერე. მოდი წიგნს, ეს ამ წიგნი რა შუაში იყო და წავიკითხავ მესიჯს, რომელიც პირადში მომწერეს. განტევების ვაცი, მოიცადე, განტევების ვაცი ახლობელი არ, ამ განტევების ვაცი ვარ ახლობელი ველი ადამიანებისგან, ყველა ცდილობს ხელი შემახოცოს და შენ ფიქრობ გიჩნდება ეჭვი. ა და ფიქრობ მიჩნდება ეჭვი, ნუ თუ ეს მართლა ესია, ანუ თავ დამნაშავედ მაგრძნობინებენ და არადა ამ საკითხში არ ვგრძნობ პასუხისმგებლობას აბსოლუტურად, წერს ადამიანი. ესე იგი, ა
აქ საკითხავი არის ესე იგი გაგრძნობინებენ სხვა ადამიანები დამნაშავედ თავს, ხო, როგორც მე კითხვაში კითხვიდან ამოვიკითხებ. მაგრამ შენ არ გრძნობ ამას. აქ შეიძლება როგორი რაღაც იყოს, იცი, რომ სხვას აგრძნობინო დამნაშავედ თავი, ეს ერთ-ერთი სახეობაა. ერთ-ერთი სახეობა არის ენერგო ვამპირიზმით. ანუ სხვა თუ დამნაშავედ იგრძნობ თავს ჩემს მიმართ, მე შემიძლია ეს ადამიანი ვმართო. ხო? ესე იგი, ნახე როგორ ხდება ხოლმე, მე წინა შენგან ეს რა გამიკეთე. მან თუ იგრძნო დამნაშავე თავი, ის თუ წამომყვამე ამ ემოციაში, ხო? ამ შემთხვევაში მე ნაწყენი ვარ, ის მე მომსდევს, ხო? და ესე იგი, უყურე მისი მართვა შემიძლია, ხო? ვიღებ მე მისგან ბევრ ამას, ანუ ენერგო ვამპირიზმის ერთ-ერთი სახეობა არის, როდესაც გინდა რომ სხვა ადამიანს დამნაშავედ აგრძნობინო თავი. ამიტომ თუ ესეთი რაღაცა არის, ნუ წამოეგებით ამ ყველაფერს. შენ თუ არ გრძნობ დამნაშავედ თავს, ვერ იგრძნობ იმას, რასაც არ გრძნობ. ანუ ძალიან მარტივია, როგორ უნდა იგრძნო, რასაც არ გძნობ. ხო? ეხლა უყურე, გონებამ ლოგიკურად დაგიმტკიცოს, რომ შენ დამნაშავე ხარ. კარგი, მაგრამ თუ მე ეს შეგრძნება არ მაქვს და ემოცია. ესე იგი, არიან ადამიანები, ნუ იშვიათი შემთხვევა, რომელსაც გრძნობის, თანაგრძნობის უნარი არ აქვს რა. ტუინში ეს დაზიანებულია, ნუ ეს არ არის ნორმალური ადამიანი, ნორმალური შემთხვევა. და არ გრძნობს თანაგრძნობას აბსოლუტურად, ესენი არიან მანიაკი მკვლელები. და მათ დანაშაული შეგრძნება არ უჩნდებათ, აბსოლუტურად ვერ გრძნობენ, რომ სხვა ადამიანს ტკივილს აყენებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ესეთი ვარიანტი ზუსტად ვიცი, რომ არ არის. ამიტომ მოუსმინე შენს თავს და არა სხვა ადამიანებს. გრძნობ დამნაშავედ თავს თუ არ გრძნობ. ოკეი? ან ასევე და შენ თავს დაუჯერე, ხო? რასაც გრძნობ, იმას გრძნობ, მორჩა. არ ვიცი, მოვალეობის მოხდის მიზნით შეგიძლია ბოდიში მოიხადო. ან კითხე, ანუ ესე იგი, ადამიანებსო ნახე, წერს ადამიანი, ანუ ადამიანების ჯგუფია, ვინც გაგრძნობინებს თავს დამნაშავედ. ესეც ნიშნავს რას, იცი, რომ ერთმანეთს აგულიანებენ და შენ ერთგვარად აი ამ ემოციაში უნდათ რომ ჩაგაგდონ რა. კითხე, იცი რა, სათითაოდ კითხე ამ ადამიანებს, ცალკე კითხე ერთ ადამიანს, რომ ანუ რასში ხარ დამნაშავე, რას გაბრალებს. ერთად თუ შეეკითხებ, ისინი ერთმანეთს აყვებიან, ხო? არ ვიცი, იქნებ გარკვიო რაში გდებენ ბრალს. და თუ კი იცი, ნუ სავარაუდოდ იცი რაშიც გდებენ ბრალს, მაგრამ რატომ თვლიან, ანუ რა არის რა მათი გრძნობა და ოკეი, თუ მე დამნაშავე ვარ, ანუ რა ვქნა? რა უნდათ მათ როქნა, ხო? უნდათ რომ მოაგვარო საკითხი? რისი მიღება უნდათ? ნახე, იცი რა ზეთაფიქრდი? რისი მიღება უნდათ აი ამ შენი დანაშაულის შეგრძნებისგან? რაღაცა მოუგვარო? რაღაცა გააკეთო? თუ რა? თუ უბრალოდ რომ დანაშავეთ იგზნო თავი და ესე იყო. თუ რომ გაგებუტონ და არ დაგელაპარაკონ. ხო? თუ იპოვონ ვიღაცა, ვისაც გადააბარონ, ხო, მას აკიდონ პასუხისგებლობა და თვითონ მოიშორონ, არ ვიცი. ამ შემთხვევაში თავდაცვა იქნება ესეთი, რომ არ მიიღო მათი ეს, ანუ მათი დანაშაულის გადმოდება შენზე არ მიიღო. არც შეეწინა აღმდეგო, არც ეჩხუბო, არც თავი იმართლო, თავის მართლება არ არის საჭირო. აქ შეგიძლია უბრალოდ გააკეთო ერთგვარი, აი, ყურადღება არ მიაქციო რა. ეს არის. თუ რაღაცა სხვა რაღაცაზე კი პასუხე მომწერე. მინდა მოვიდე თქვენთან, თიკო.
შეგიძლია მომწერო ამ გვერდზე. ბრაზის მართვა მაინტერესებს, ბრაზის მართვა გაინტერესებს. ხო, ანუ როდესაც გავბრაზდები, რომ ეს ბრაზი არ გამოვხატო, თუ არ ვბრაზდებოდე საერთოდ. ხო? თუმცა არის შემდეგი შემთხვევა, მაია, როდესაც სულ გაბრაზებული ვარ, სულ ყველაფერზე ნერვები მეშლება. არის რაღაცა დაძაბული სიტუაცია შენში, ხო? რაღაცა მოუგვარებელი საკითხი, რასაც ვერ იძახე, ვერ გამოთქვავ და ასე შემდეგ. და ეს იწვევს გაღიზიანებას პატარა რაღაცაზეც კი. ამიტომ აბა დაფიქრდი, რა გაგდებს სტრესში, ხო? როცა სტრესში ადამიანი, როცა დაძაბულია მუდმივად, მას ემართება ეს ბრაზის სინდრომი. ამიტომ დაფიქრდი, რა გაგდებს, დაფიქრდი, გადახედე შენ ცხოვრებას, ხო? ქსიამოვნებს შენი ცხოვრება. იმიტომ რომ ვინც გაბრაზებულია რეალურად, ბრაზის გრძნობა აქვს ძალიან ხშირად და ხშირად თავს კარგად არ გრძნობს, ხო? ბედნიერი თავისუფალი, აი ძალიან კარგ მდგომარეობაში მყოფი ადამიანს ბრაზი არ აქვს, იცით? რაღაცა რომ ეწყინება, მერე რა, აი ყველაფერს იღებს სიყვარული ცალსე ადამიანი. და თუ ბრაზდები, იცით რას ნიშნავს, რომ აი რაღაცა კარგად არ მაქვს და აი ეს რაღაცა რაც კარგად არ გაქვს, აი ამას დაუფიქრდი. ერთია მეორადია ბრაზზე რომ ვიმუშაოთ და პირველადი არის რომ აი შიგნით ამაზე დაიწყო მუშაობა, ხო? შიგნით უფრო ღრმად. უეცრად მომდის ეგეთი რამაც ახსახებს პანიკა. მე მართლა იმიტომ გავიქეცი, არ მოვკვდე თქო. ინდო, მესმის, ეს არის პანიკური აშლილობა, შფოთვითი მდგომარეობა. ამაზე მაქვს ორი ვიდეო, შეგიძლიათ ნახოთ. როგორ შეიძლება ადამიანს დაიწყება, რომ უმტკივნეულოდ შეძლოს ცხოვრების გაგრძელება? ირინა, რამდენი ხანია რაც ადამიანს დაშორდი? ეს დამიწერე. ხო? იმიტომ რომ, ნუ, გარკვეული პერიოდი, ესე იგი 2 თვე ყველა ვარიანტში უყურე განშორება რა არის. თითქოს შენ რაღაცა ნაწილს კარგავ, ხო? ემშვიდობები და მткиნვეულია ეს, ვერ გაექცევი. 2 თვე, მერე იწყება 4 თვემდე უკვე ცოტათი შეგუების მომენტი და მერე 6 თვემდე არის, რომ უკვე აი 6 თვის მერე შეგიძლია რომ თქვა, რომ კი, ანუ კარგად ვარ, მშვენივრად ვარ, ვცხოვრობ და ერთი სრული ერთი წელი სჭირდება, რომ აბსოლუტური განულება გააკეთო. მაგრამ ხდება ხოლმე, რომ თლად ესე არ წარიმართება და წლების 20 წელი და მეტი მისტირიან ერთ ადამიანს, ხო? ამ შემთხვევაში უკვე ის ადამიანი არაფერ შუაში აღარ არის. ამ შემთხვევაში არის ის, რომ მე დღეს რაღაცა ვერ მივიღე, ხო? ჩემი ცხოვრებაც არ არის თლად ისეთი კარგი და მეჩვენება, რომ აი ეს ძალიან კარგი იყო წარსულში. ანუ რაღაცა რომ მე დღეს აწმყო, რომ არ მომწონს, ხო? ნახე რა გვემართება, რომ წარსულში მივდივართ, ო რა კარგი დრო იყო. ვინც წარსულს მისტირის, ეს იცით რას უნდა მიხვდეთ, რომ მას დღევანდელი თავისი მდგომარეობა არ მოსწონს, ხო? თუ შენი დღევანდელი მდგომარეობა მოგწონს, წარსულში საერთოდ არ ეხედები. ანუ არ მიმართლებს სამსახურის მხრივ, მოიცამ? ან ამიყვანეს და დაიხურა ის სამსახური, ან ბოლო ეტაპზე უარს მეუბნებიან აყვანაზე, ან დროს ფიქრობ, რომ რაღაცა ბლოკავს, დაუძლევად მოვად, როცა ეს ბლოკი მოიხსნება, თავისთავად საშინელ იმედგაცრუებას გვაქვს, მაგრამ საბოლოოდ მაინც იმას რამდენ მივიდა, რომ უფრო უკეთესი მელოდება, რამდენად სწორი ფსიქოლოგიური მიდგომაა ჩემი მხრიდან. რაც მუშაობს, ყველაფერი, რაც მუშაობს, მუშაობს და ყველაფერი კარგია. თუ ეს გეხმარება, კარგია. რაც გეხმარებათ, ყველაფერი კარგია, მინდა გითხრათ მირზა. ესე იგი, ეს მოხდა ორჯერ. როდესაც აკიყვანეს და წამოხვედი. და იგრძენი იმედგაცრუება. ხო, აქ ადამიანის ფსიქოტიპებთან არის, მიუყავართ ამას, ხო? ნერვულ სისტემა ვის როგორი აქვს, ხო? ვიღაცა ძალიან მარტივად გრძნობს იმედგაცრუებას. ვიღაცა უფრო რთულად, ხო? როგორი
ის მაგ ნერვული სისტემა ქესტი რაღაცა არის ხო? ამიტომ რომ დაფიქრდე ყურე აი ამ შენს ორჯერ სამსახურიდან გამოშვებას ნიშნულოვნება გაქვს მინიჭებული რომ აი რომ მოხდა ანუ რაღაცას ნიშნავს ეს ხო? სამყარო მომეცი ნიშანი. იცი რა ქენი? დაუკარგე მნიშვნელოვნება. მოხდა და მოხდა. ანუ მოხდა, ხო? ახსნა მილიონერი შეგვიძლია მოუწებნოთ. უბრალოდ მოხდა ეს იყო ჩემი გამოცდილება. მორჩა. ასევე დაფიქრდი რაზე? ის სამსახურები მოგწონდა? ძალიან გინდოდა ყოფნა? ორი ვარიანტია. აქ, ოღონდ ძალიან ღრმა მიზე ძალიან ღრმად უნდა ამოვიღოთ ეს პასუხები და არ ვიცი ახლა რამდენად შეიძლება მიაგნო. ერთი ვარიანტი შეიძლება იყოს ესეთი, რომ არ გინდოდა ეს სამსახურები და არ მიიღე. და მეორე ვარიანტი. ისე ძალიან გინდოდა, რომ დაჭიმე სამყარო, ხო, როდესაც რაღაცა გაგიჟებით, გადაფიჩინებამდე გვინდა, სამყარო არ გვაძლევს იმას, იმიტომ რომ ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, ძალიან დიდ ემოციას ვდებთ. და აბა დაფიქრდი ამაზე. და ეს რა თქმა უნდა კარგი მიდგომაა, ბოლოზე მინდა გითხრა, ხო? ოკეი, ესე იგი არისო საჭირო, ხო? ანუ ნახეთ, რაც მოდის თქვენ ცხოვრებაში, ნუ მისცემთ, ნუ ეწინააღმდეგებით ამას და რაც მიდის თქვენი ცხოვრებიდან, ნუც ამას ნუ ეწინააღმდეგებით. ნუ გინდათ რომ დაიჭიროთ რაღაცები. ანუ რადგან მირდა შენი სამსახურიდან წამოხვედი, ესე და ეს შენი ცხოვრებიდან წავიდა, გააცილე და ხელი დაუქნიე, ხო? არ არის საჭირო რაღაცა მოვა მის ადგილზე, ხო? რაც უნდა მიიღო გაშლილი ხელებით. რას ნიშნავს ჰარმონიაში? მე მგონი ძალიან დიდი დრო გავიდა, 9 წუთში უნდა დავამთავრო. რას ნიშნავს ჰარმონიაში ყოფნა საკუთარ თავთან? ლალი. ჰარმონიაში ყოფნა საკუთარ თავთან ნიშნავს, რომ იცი როგორ არის, ჰარმონიაში ხარ საკუთარ თავთან, ჰარმონიაში ხარ სამყაროსთან. სამყაროსთან ჰარმონიულობას გწნობ. აი ერთიანობას. ნახე, შეგრძნება გაქვს რომ ესეთი კი არა რომ მე ცალკე ვარ სამყარო, ცალკე უცხო ადამიანები სამ არა. აი თითქოს განზალდები სამყაროში, ერთიან სამყაროს ნაწილი ხარ. აი აქ არის ჰარმონიულობა. როდესაც სამყაროს ნაწილად გწნობ თავს, რომ სამყაროს ნაწილი ხარ შენ და სამყარო შენი მტერი არ არის, შენ რო ცუდად ხარ სამყარო, ანუ ცუდად. ხვდები? აქ შეგიძლია ჰარმონია მოიპოვო. შენთვის მარტო და სამყარო შენთან არ არის, ანუ ამით სამყაროთლიანო ჰარმონიას ვერ მოიპოვებთ, რატო? ჩვენ ვართ სამყაროს ნაწილი, ხო? ვეკუთვნით რაღაცა დიდის ნაწილი ვართ. დაახლოებით 3 წელი კონტაქტი ისევ გვაკ, მაგრამ მე ხომ გვგძნობ რომ ისი არაა და მომავალს ვერ ხედავ. 3 წელი. ირინა, ანუ მოიცავი, დამავიწყდა ეხა შენი კითხვა. ანუ 3 წელია რაც დაშორდით. თუ 3 წელია რაც ერთად ხა. 3 წელია რაც დაშორდით. თუ კონტაქტი ისევ გაქვთ, ესე იგი, ენერგიები ისევ გაბმულია თქვენ შორის. თუ გინდა რომ მოხდეს გაწყვეტა, კონტაქტი უნდა გააუქმო ყველანაირი. უცებ შეყვარებულები ვართ, წყვილი ვართ, ოქმარი ვართ, დავშორდეთ, მე რამ დაშორებულზე ცოტა შევხვდეთ, ცოტა მივწეროთ, ცოტა დაურეკოთ ერთმანეთს. არაფერი არ მთავრდება. თავდება მაშინ, როდესაც კონტაქტი არის ნოლი. აუ მე მომწონს დღევანდელი მდგომარეობა, საერთოდ პოზიტივი ადამიანი ვარ ნინო შენგენაცვალე. მე ძალიან დამეხმარა ის ორი ვიდეო და მადლობა თქვენ ამისთვის. მადლობა დათუნა. ნახეთ აი ეს ვიდეოები, ანუ YouTube არხი შეგიძლიათ ნახოთ და იქ იპოვით მარტივად, ანუ შფოთვით აშლილობაზე მაქვს ორი ვიდეო და უყურეთ YouTube არხზე გადადით, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი თან და იქ მარტივად ნახავთ აი ვიდეოების ჩამონათვალს. ხო აქ გვერდი უსასრულოდ გრძელდება და ვერ იპოვით.
ნენელა და დასასრულისკენ წავიდეთ, ხო? ქალაქიდან ვერ გავდივარ შიში, მაგ გზაში ცუდად ხრო არ გავხდე, მხოლოდ ახლო-მახლო მოძრაობ და რას მირჩევ, რა გავაკეთო? არ ვიცი, გიორგი ხო რაღაცა ცუდი გამოცდილება გქონდა, ხო? აი, რამ გამოიწვია ეს გამოცდილება? გასარკვევია, აი, რამდენიმე სიტყვით ვერ მივხვდები. ამ შემთხვევაში შემიძლია ესეთი რაღაცა გირჩიო, რომ ანუ ნელა გაცდე რაღაცებს, ანუ ნელა, აი, ცოტა მეტი წახვიდე, იქ იყო, მერე კიდევ ცოტა მეტი წახვიდე, იქ იყო და აი ესე რა. შეაჩვიო, ჩვევის არსებები ვართ ადამიანებო, დაიმახსოვრეთ ეს და რასაც ეჩვევა ადამიანი მორჩა რა, ყველაფერი კარგად არის, ანუ ნელა მიაჩვი, ანუ გადახვიდე რაღაც, აი 100 მეტრით მეტი გაიარო და აი ის 100 მეტრით მეტი გახადო შენი კომფორტის ზონა. ხო ჯეს ხო დისკომფორტია, ვაიმე შორს წავედი და ნელა გახდება შენი კომფორტის ზონა და მორჩა უკვე მაგრად ხარ. ეხლა შემდეგი, არ ვიცი, 20 მეტრი გახადე შენი კომფორტის ზონა და აი ეს შეგიძლია წახვიდე რა. ეს არის წარმატებები და წინსვლა, შენ გამარჯვებული ხარ ამ დროს. ლალის უპასუხა, ანუ რას ნიშნავს ჰარმონიაში, ჰარმონიულად ხო გამარჯვებული? ხო, შესაძლებელი. ლაივი კიდევ გექნებათ. ვფიქრობ, რომ არ ვიცი, მომეწონა ესეთი ურთიერთობა და ვფიქრობ, რომ გავაკეთებ ესეთ ლაივს. კიდევ გავაკეთებ ხოლმე, ანუ კვირაში ერთს, ან ორ კვირაში ერთს, ან 10 დღეში ერთს, ხო? დავაანონსებ. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ნაყოფიერი იყო. ხო, ახალი ამბავი უნდა გითხრათ. ესე იგი, მარათონი მქონდა. მარათონი გქონდა ფსიქოლოგიურ ცენტრზე და იმიტომ არ ვერ ვლაპარაკობ, იმდენი ვილაპარაკე. ესე იგი, დავაანონსე ესეთი რაღაცა და ძალიან ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ძალიან მაგარი თემა არის, ჩემთვის საინტერესოა რა, იმიტომ რომ სულ დაკვირვებებში ვარ. ესე იგი, სხეულის ენა რამდენად გაინტერესებთ? მოდი უცებ დამიწერეთ, სანამ დაგემშვიდობებით, დამიწერეთ, არ ვიცი, პლუსები ან ერთიანები რაც გინდათ, რამდენად გაინტერესებთ სხეულის ენა. ესე იგი, სხეულის ენაზე ვიწყებთ კურსს მე და ინგა, სხეულის ენა შევასწავლოთ ადამიანებს. ძალიან მაგარი კურსი 5 აგვისტოს იწყება, თან ეხლა ონლაინ იქნება, თავისი დავალებებით, გაკვეთილებით, ვებინარებით. მე და ინგა ერთობლივი პროექტი გვაქვს, ერთთვიანია, იწყება 5 აგვისტოს და ძალიან საინტერესო რაღაცაა რა. საკმაოდ ბევრი დავუთმე მე აი ამის და ამაზე, ამის შესწავლას და დაკვირვებებს და ასე შემდეგ და ჩემთვის ძალიან საინტერესო თემაა, მაგრამ ძალიან მეზარებოდა ხოლმე ამაზე რაღაცების გაკეთება და სხვებთვის გადაცემა, სიმართლე რომ ვთქვა, და ეხლა რატომღაც ძალიან დავინტერესდი. და თუ გაინტერესებთ, აბა დამიწერეთ, რამდენად მოგწონთ და თუ გენდომება, ანუ თუ დაინტერესდით, აი ვხედავ, ნახე. კვირაში ერთხელ რა, ანა. ო, ოკეი. თუ გენდომებათ, ნახეთ, მომწერეთ აი ამ გვერდზე, ჩემს გვერდზე და გეტყვით რა დეტალებს, ანუ როგორ და რანაირად. ვისაც გენდომებათ, შეგიძლიათ მომწეროთ შეტყობინებაში, რომ აი მსხეულის ენაზე მაინტერესებს, აბა რა ხდება. და მოგწერთ რა. კარგი, მოკლედ დაგემშვიდობებით. მე ვფიქრობ, რომ ნაყოფიერი იყო, მე ვფიქრობ, რომ ასე თუ ისე თქვენი შეკითხვები დავაკმაყოფილე რაღაცა დოზით მაინც, ხო? და დიდი მადლობა, რომ ჩემთან იყავით. ძალიან კარგად ვგრძნობ, არა მარტო ჩემგან ფიქრობთ, რომ მოდის ენერგია, ასევე თქვენგან მოდის ენერგია. ძალიან დიდი მადლობა და დროებით. აბა კარგად, თუ რამე კითხვა გაჩნდა, მომწერეთ აი ამ ჩემს გვერდზე რა, ფსიქოლოგი ანა კვანტრიშვილი. მადლობა. და ვიდეო გააზიარეთ თუ მოგეწონათ.